ევარ კობაბერიშვილი აფხაზეთიდან, კერძოდ დაბა ბიჭვინთიდან. რამდენი წლებია, 30 წელი ალბათ ცხოვრობ ამ კორპუსში, რომელიც სახელმწიფო მოგცა. დიდი ხანია ველოდებით, რომ გამოვინახებოდა რესურსები, რომ ჩვენთვის ბინა შეეძინათ და ამდენი ლოდინის შემდეგ ჩვენი ოცნება დასრულდა. VR Holdings-ის გამოჩენის შემდეგ პირობები შეიცვალა. შემოგთავაზეს კარგი პირობები. მაყოფილი ვარ ნამდვილად, შეგვიძინეს ბინა, კერძოდ ვაზისუბნის დასახლებაში. ეხლა ჩვენი საკუთარი საცხოვრებელი გვექნება ამდენი წლების ლოდინის შემდეგ და მადლობელი ვართ ყურადღებისთვის და ყველაფრისთვის, რაც კი ჩვენთვის გააკეთეთ, ჩვენ მდგომარეობაში რომ შევიდნენ და გაითავისეს ის პირობები, რაც ეხლა არის ამ თუ და საქართველოში. მადლობას ვიტყვი ასევე ჩემი შვილის მაგივრადაც, მასაც შეუძინეს ბინა და მის მაგივრადაც ვიხდი მადლობას ამ ყველაფრისთვის. უღრმესი მადლობა.